Ministra kabinetis axal shemadrnelobas parlamenti ramdenime saatchi daamtritsebs premier-ministri Vano Merabishvili mis adril shinarda sakmeta ministris postze Bacho Akhalaya daitqobs. Akhalayas natsla tavdatsvis ministris postze Dimitri Shashtinis kandidatura tsardzenili Shashtinis ganatlebis eronuli tsentris axla danishnuli khamzgoneli Khatia Dertanoidze chaanatslobs. Emateba axali portfeli sakhamtsipo ministri dasakmebis sakitkhebshi. Am postze tsardzenilia Paata Trapaidze. Satanomdoblo organoshi ridare sheskhdoma 12 saatze daitqo bolo informatsiit pirdapir etershi nodar ჩაჩუას თავს ნოდა გამარჯობა. ნოდა გისმენთ პირდაპირ ეხლა. Тех сопо парламентма ახალი министр და კაბინეტი შეიძლება ითქვას რომ უკვე დაამტკიცა უпроსორად უკვე დაამტკიცა და უკვე მთავრობას ყავს ახალი მთავრობას საქართველოს ყავს ახალი პრემიერ-მინისტრი და განახლებული მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა 102 მომხრე 7 წინააღმდეგი სწორედ ასე დაამტკიცა დღეს საკანონმდებლო ორგანომ საქართველოს ახალი მთავრობა რაც შეეხება კენჭისყრებამდე კი მთელი დღის განმავლობაში დღეს განხილვები მიმდინარეობდა ცხდომის პირველი ნაწილი დეპუტატების შეკითხვებს დაეთმო პრემიერ-მინისტრობის მას ჯერ კიდევ მაშინდელ კანდიდატს კითხვები დეპუტატებს კითხვები ძირითადად დეპუტატებმა დაუსვეს და ეს კითხვები თავარი შეეხებოდა ეს ამ კითხვების თავარი ნაწილი შეეხებოდა ასე ვთქვათ შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ვანო მერაბიშვილის საქმიანობას ჩვენ წლების განმავლობაში გვაქვს ძალიან ბევრი წარმატებები ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაჩვენებლები საქართველოს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. საქართველოში ბოლო 8 წელიწადში ხუთჯერ გაიზარდა ერთულ მოსახლეზე შექმნილი პროდუქციის რაოდენობა. საქართველოში კვეთრად გაუმჯობესდა ინფრასტრუქტურა. საქართველო გახდა ბევრად უფრო ლამაზი, მომხიბვლელი ქვეყანა. საქართველოში 10-ჯერ და 20-ჯერ უფრო მეტი უცხოელი ტურისტი ჩამოდის. საქართველოს სახელი გახდა ცნობილი რეგიონში და თემსოფლიოში. საქართველოში დამარცხდა კრიმინალი. ქართული პოლიცია იქცა სიმბოლოდ პოლიციის რეფორმის არა მარტო რეგიონში, მთელ მსოფლიოში და დღეს თუ მსოფლიოში ვინმე ახსენებს სიტყვას პოლიციის რეფორმა, როგორც წესი აპრილებში ხდება ქართულ პოლიციაზე. ქართველი ხალხის ოჯახებში მას შემდგომ რაც თქვენ მოხდეთ ხელისუფლებაში, შეაღწია სიღატაკემ, უსამართლობამ, აღარ დარჩა ოჯახი რეალურად საქართველოში, რომელსაც ან ოჯახის წევრი ან ნათესავი ან მეზღვილი ხარ დადგენაც შეიძლება რა. ან ოჯახის წევრი არ ყავდეს პატიმარს. გადატენილი არ ქვეყანა პატიმრებით და დაატაკებით. აი ეს რადგან კეთილდღეობაზე ლაპარაკობთ. აი ეს არის ფოტოსურათი. თქვენი მინისტრები, ბაკურ კეზერელი და პარლამენტის წევრები არაფხიზო მდგომარეობაში საზღვარგარეთ ბიუჯეტის ან ხალხის კისერზე როგორ ეტობია. აი ეს როგორ არის კეთილდღეობა თქვენთვის და როგორ ვერ გაიმეთეთ კეთილდღეობა ხალხისთვის. თქვენ საუბრობთ პენსიების და ფინანსების მიზნით 6 მილიარდი ლარის გამოყოფაზე, ჯანმრთელობის დაზღვევის მიზნით 3 მილიარდი ლარის გამოყოფაზე, სოციალური დახმარებისთვის 3 მილიარდი ლარის დახარჯვაზე, სოფლის ხარდაჭერის პროგრამით 4 მილიარდი ლარზე, განათლების და ფინანსების თვალსაზრისით 4 მილიარდი ლარზე, საუბრობთ 1000 ლარიან ვაუჩერზე, 2000 ტრაქტორზე და ასე შემდეგ. და მე აი ამ ჩამონათვალის შემდეგ კოლეგებს მინდა მიუტრიალდე და ესეთი რიტორიკული კითხვასავე დავშვა. კოლეგებო, ჩვენ ვინმეს გვახსოვთ ბატონი ვანო მერაბიშვილის დანაპირები, რომელიც არ შესრულებულიყო? ბატონი ვანო ამბობს ყოველთვის ძალიან ის გააკეთებს. ამ შემთხვევაში უფრო მეც ამბობს ის. ის ამბობს, რომ მე ვიღებ ვალდებულებას აი ამ პირობას შევასრულებოდა, ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ამ პირობას შეასრულებს. ზოგადად არ მიგვირს დღევანდელ პარლამენტში დაძაბული ფონი. რეალურად ადამიანი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის სიას ადგენდა და ადგენს დღესაც დღას ტრიბუნაზე, ამიტომ ყოლა უმრავლესობის წარმომადგენლის სურვილია თავისი განსაკუთრებული ლოიალურობა გამოავლინოს მის მიმართ. მაგრამ მე მაინც მოგიწოდებთ, რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. ბევრი მწარე სიტყვის მოსმენა მოგიწევთ თქვენ და თქვენი პრემიერობის კანდიდატებს. ვიგებ პასუხისგებლობას. ყველაფერზე რასაც ვაკეთებდი აქამდე, ყველაფერზე რასაც ვამბობ აქ, ვიგებ პასუხისგებლობას შინაგან საქმეთა მინისტრობაზე მუშაობაზე. უფრო მეტით, მე ვამაყობ, რომ მომიწია ამ დროს მუშაობა და მე ვამაყობ და მე მინდა გამოვიყენო ეს ტრიბუნა. და ჩემ ყველა დღეს ასე ვთქვათ ალბათ დიდი ალბათობით მე აღარ ვიქნები შინაგან საქმეთა მინისტრი და მე მინდა ვთქვა რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე საინტერესო წლები იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მუშაობა.
დღეს მთავრობას მხარი მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლებმა დაუჭირა, ოპოზიციის არც ერთმა წარმომადგენელმა ახალ პრემიერ-მინისტრს და მთავრობის განახლებულ შემადგენლობას მხარი არ დაუჭირა და ამის მიზეზები საკუთარ გამოსვლაში ახსნეს. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რა ხდებოდა გასულ წლებში და როგორ შეიცვალა მდგომარეობა კორუფციისა და კრიმინალის თვალსაზრისით. და ეს არ არის უბრალოდ ის, რომ სახელმწიფო შენებლობას უშლიდა ხელს კორუფცია და კრიმინალი. ეს ორი ძალიან დიდი მტერი ჩვენი ქვეყნის იყო თითოეული ოჯახის და თითოეული ადამიანის მტერი. სააკაშვილი, რომელიც მატერიალურად გამდიდდა ხალხის კისერზე, სრულიად გაკოტრებულია პოლიტიკური და მორალური თვალსაზრისით. ვერცერთი ახალი სახე, ვერცერთი ახალი კადრი მან ვერ იპოვა. დობროში და განანაცვლებები ცდილობს თითქოს შექმნას განცდა რაიმე ცვლილების. რა მნიშვნელობა აქვს შაშკინი კორუფციით სად იქნება დაკავებული? განათლების სამინისტროში თუ თავდაცვის სამინისტროში? და სად შექმნის ის მონოპოლისტურ კლანებს და სად ივაჭრებს ხალხის ხარჯზე? პენსიებზე დაიხარჯება უახლოესი 4 წლის განმავლობაში 6 მილიარდი, ჯანმრთელობაზე დამატებით 3 მილიარდი, სოციალურ სფეროში კიდევ 3 მილიარდი, სოფლის მხარდაჭერაში 4 მილიარდი, განათლების დაფინანსებაში კიდევ 4 მილიარდი. და იმ ადამიანებისათვის, ვისაც განსაკუთრებული პრობლემები, მათ გადაეცემათ კიდე 1000 ლარიანი ვაუჩერი თავისი პრობლემების მოსაგვარებლად. ეს ჩვენ გვაცნობებს, რომ იქნება ახალი ფუნდამენტი, ახალი წინაპირობა იმისათვის, რომ საქართველოს მოახდინოს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი გარღვევა. ის რა ჩვენ დღეს მოვისმენთ და ორი სამი დღეა 24 საათიან რეჟიმში ტელევიზიით რომ ვისმენთ და კიდე გუშინ ფრაქციაზე რაც მოვისმინეთ და დღეს, ეს ამას ყველაფერს ხვია ერთადერთი რამ. ეს არის საარჩევნო პროგრამა, რომელიც მივიდა უკვე იმ საზრებამდე და იმ წერვალამდე, რომ ილუზორული დაპირებების მთელი კასკადი და საერთოდ არარსებული რეალობა წარმოაჩინა. დღეს თქვენ და კიდევ ერთმა პოლიტიკურმა ძალამ, და სწორედ იმის შემხედვარეობის გამო ალბათ ეს რეჟიმი შეიქმნა, გამოაცხადეთ აუქციონი, ვინ უფრო მეტ დაასახელებს ციფრებს. მიუხედავად ოპოზიციის მსგავსი გამოსვლებისა, ასე ვთქვათ, პარლამენტმა მთავრობას ძობა მაინც გამოუცხადა და ასევე დაამტკიცა მთავრობის 4-წლიანი სამოქმედო გეგმა, რომლის დასახელებაც არის უფრო მეტი სარგებელი ხალხს 4 წლის განმავლობაში. მთავრობა უკვე დამტკიცებული და პარლამენტის მიერ ძობა გამოცხადებული მთავრობა სწორედ ამ პროგრამის მიხედვით იხელმძღვანელებს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩო საუბრობდა და მე კიდევ ერთხელ შევდახსენებთ ქვეყანას მინისტრ კაბინეტის ახალი შემადგენლობა ხავს, რომელსაც ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელებს.